სახელთა მამისათა და დისთა სულთნისათა გილოცავთ ვირადღეს გილოცავთ დიდი მოღვაწის ეკლესიის გრიგოლ ღვთისმეტყველის მოსულ არქიეპისკოპოსის მშენებას და ჩვენთვის ახლობელი და მშობლიური გაბრიელ ეპისკოპოსის მშენებას რომელიც იმერეთის ეპისკოპოსის მისი ცხოვრება თქვენ კარგად იცით და ხასიათით იცით. იყო ერთდროულად კაცის და მობიერიც. კაცს მოყვარე, მაგრამ მომთხოვნი. სადაც პრინციპული იყო და ეკლესიის ერთგული მსახური. ღვთის მსახური. თქვენ იცით, რომ მან უდიდესი ტკივილი განიცადა, რომ ერთ წელიწადში გარდაეცვალა მეუღლე და ხუთი შვილი. ეს ისეთი ძიმე იყო მისთვის, რომ თითქოს იმ ზღვრამდე მივიდა, რომ უნდა განემოსა სამოსი. და მაშინ ეგზარხოსმა შეიტყო ეს ამბავი და მოიწვია თავისთან და იმთხრა, რომ ეს მძიმე ჯვარი, მაგრამ ეს განგება ღვთისა. უფალმა წაიყვანა შენი ოჯახი. და თა შენთვის მთელი ქართული ერი იყო შენი ოჯახი. და შენ მისთვის იზრუნო. ამ დიდ ოჯახს გაბარებს უფალი. და ამ სიტყვამ გადაწყვიტა მისი მომავალი. ბერად აღიკვეცა. გარეჯის უდაბნოში იყო ალბათ მერე ცოტახნით გურიის ეპისკოპოსად და ბოლოს დასავლეთ საქართველოში. მისი ღვაწლით აფხაზეთში 17,000-მდე აფხაზი მოინათლა. ის მას შემდეგ რაც უკვე თურქების ბატონობა იქ დასრულდა და ამოისურქეს იქ აფხაზეთში, ვინც დევნილი იყო სარწმუნოებისათვის. ესეთი კაცი იყო, რომ ითხოვდა, როცა ინათლებოდა ბავშვი, რომ ნათლებს სოდნოდა ძებიოთ მწამსი და კიდე რა საკითხებში იკითხებოდა. თუ ნათლია მარიცოდა მწამსი, შენ რა ნათლია ხარ, თვითონ არ შენ თვითონ გასანათლებელი ხარო. და თუ სხვა ნათლი არ იყო, მაშინ გააჩერებდა, არა, შეიძლება ნათლობა. დადით ისწავლე და მე მოინათლე. ნათლი აღზრდილი უნდა იყოს, თვითონ აღსაზრდელი თუ არის, როგორ აღზრდეს. ასევე ჯვრის წერის დროს თუ შეესწრებოდა შემთხვევით, იქ ქორწილი რადებოდა და ჯვრის წერის შემოდიოდნენ, მოიცა გაჩერდით. ეს ისეს ეკითხებოდა. აბა, ამაო ჩვენო მითხარია, ნუ წამსი მითხარია, კიდე იცი რამე თუ არაფერი არ იცოდა. არა. ქრისტიან ოჯახი არ შედგებოდა, თუ არ ქრისტიან ოჯახში არ ციკუთხებაო და თისოლესო და აი ესეთი მკაცე იყო. მაგრამ ეს სიმკაცე იყო არა მარტო ერის კაცთა მიმართ. მოხდა ისო გენერალ გუბერნატორმა აქ მის ქუთაისში იყო. შეურაცხყოფა მიაყენა ბრდელს. და შეწუხა ბრდელი მოვიდა მეუფესთან. აი ასე მომეკცაო. მეუფემ წერილი გაუგზავნა გენერალ გუბერნატორს. რა ეწერა ჩვენ არ ვიცით. მაგრამ მოვარდა, დაუჩოქა და შენდობას თხოვდა მაპატია მეუფეო. აი ესეთი კაცი იყო. მე არ ვიცი რა ეწერა წერილში, მაგრამ გენერალ გუბერნატორი მოირბენს სასაფო და დაგიჩოქებს და შენდობას თხოვს. ხო. და კიდემ კაცად დაარიგე, როგორ გაბედეო შენო. ო, დაშავარა მესაშულ პირმა, მე რისთვისა ვარაქ, ჩემთან მოდი. მე მოვთხო პასუხს, შენ ვინახარო? მე ხო შენთან არ მოდი, შენ ჩინოვნიკებს ხო არ მეუბნები არაფერს? თუ რამე მაქვს, საწმე შენთან მოვალო. ანუ ყველანაირ შენ იერარქიულ წესს დაარღვია. შენივე წესი, სახელმწიფო წესი, რომ
ეს იერარქიულ წესინერას დაცული და არღვია. მოკლედ დაარიგა ჯგუასო და ეხტატი გაუშვა. აი ესეთი იყო და ამავე დროს შეიტყო პატიმრის დიმდგომარეობა და დავალა რომ ყოველთვის პური მიეტანათ იქ. ეტლებით მიქონდათ პური რომ პატიმრის ხონდათ. ზამთარში თვილტასესმელი გაუგზავნა. ციხეებში ციოდა. ეხლა შეიძლება არ გათხობა მაშინ არ იყო. იცით რომ ერთხელ გზაზე დახტა აცი. თუმცა ავადმყოფს გზას დაადგა. ავჟაკი კი არ იყო, მაგრამ დაადგა ამ გზას. და რიცოდა გააჩერა ეტლი და ფული მოითხოვა. მეუფემ უთხრა რომ მე ხო იცი ვინაა რო გაბრიელი ვარ ეპისკოპოსიო და ეხლა არა მაქვს ფული და წამოდი ამოყევი და მე მოგცემ შენო სახში მაქრო. და სანამ სახლამდე მინდა და შეუბრა გამოკითხე ვინაობა, ვინახარ, რა ხარ, საიდან ახარ, როგორ ახარ. ადამიანს შეუდა ელბროთ ადამიანს ელაპარაკა და აღმოჩნდა რომ ობოლი იყო ახალ ბავშვობაში, мама გარდაეცვალა, ესე გაიზარდა მე დედა ვარ ხარ და აი გაჭირვეთ თავში ჩენდა და ბოლოს აი გამწერებული დადგა ამ გზასო. ხო. თუ შინაგანად არისო აღაზრდე. და მეუფემ ხო ნუ აი ხა აი დაგეხმარები ეგრაფერ, მაგრამ ეგ არ არის საკმარისი. მოდი და მე შენ გასწავლი, გაგანათლებ, მოგივლიგი პატრონ და ბოლოს მიყავდე მიყავდე ვულად აკურთხე ბოლოს. აი ესეთი სიყვარული და პრინციპულობაც სიმკაცრეც ერთად იყო მასში. ეს ნიჭია ღვთისა და ამით იყო დიდი და განცხადა მისი ესეთი ღვთისათნოყოფა იმით რომ როდესაც ის გარდაიცვალა აი ზამთარი იყო ეხლა ეგრა ზამთარი თოლიც არ არის ისე თოლი მოვიდა რომ ხალხი გვირაბს აკეთებდა ის გადიოდა და 40 დღის განმავლობაში ვერ გადმოასვენეს სტადრიდან მისი ვამი და მთელი საქართველო მოდიოდა მასთან ის დიდი ოჯახი, რომ დასუფალ მოკურთხა საპატრონს, ის წელი ოჯახი პატრის მიაგებდა მას და 40 დღის განმავლობაში ვერ გაასვენეს ნადრიდან. ხალხის ნაკადის გამო და ის თოვლის გამოც. თავიდან თოვლის გამო და მე ეს ნაკადი არ შედებოდა მე. და როდესაც გაასვენეს აღმოჩნდა მისი გვამი ხე უხსელი იყო. აი ესეთი დიდი მოღვაწე მოვლინა ფალმა ჩვენს ერს აღსდელი. მან იღვაწა იმისის რომ გახსნილიყო სემინარია. ქუთაისში. და ამასთან ერთად იღვაწა რომ ღვთლებისთვის დაენიშნათ ხელფასი. ხაზინიდან. თუ რუსეთში ღვთლებს ადლებდნენ და ეს მაინც ითვლებოდა პროვინცია თუ რაღაცა და მიაღწია მას. და მე მოითხოვა რომ აი მე რო განცხადებას შემოვიტანეო, ლებს ის ხელფასს დანიშნა, იმ დღიდან გადაუხადოთ ხელფასსიო. და დიდი თანხა იყო. ამ დროს თანხმობა უდიდეს სემინის გახსნაზეც. შეკრება ის ამბობდა ეუბნება რომ აი ეს თქვენი ფულიაო. კი მე ვიღვაწე ვისო მე მაგრამ ეს თქვენიაო. მაგრამ მე მინდა თქვენი თხოვოთ რომ თქვენი შვილების განათლებაზე იზრუნეთ. ჩვენ გავხსენეთ სემინარია, ჭირდება თანხა და აი ამ თანხიდან ყველა რაც შეგიძლიათ შემოწირეთ ხო სემინარისთვის, თქვენი შვილების მომავლისათვის, მათი განათლებისათვისო. და ნუ ვინც როგორ შეძლო იმენი გაიღო და აი ასე ზრუნავდა ყველასათვის და ყველაფერში მეუფე. ხო. ხა ბევრი კიდე შეიძლება ითქვას, მაგრამ მე მე ეს ვთქვა რომ ესეც საოცარია რომ ხა როდესაც ჩვენს ეკლესიაში მზადდებოდა საერთო კრება 95 წელს მინდა შეიძლება საკითხი დადგა და ყველას მიეცა შენ ამ მისი შენ იმის და
მეხუთად ვიდოთ მაშინ გაბრიელ ბისკოვის ცხოვრება. ჩვენ ამოვწერეთ წყაროებიდან რაც საშუალება იყო და ეს ტროპარის დაიწერა და ასე სინოდზე მე წარმოადგინეთ მაშინვე ჯერ არ ვიყავ ეს ეპისკოპოს ხარისხში და ნუ ხანდახან პროგრესი კი ვიყავ რა. და ეხლა უფალმა მომიყვანა იმ კათედრალე სადაც მე უფე მოღვაწეობდა, მისი რეზიდენცია იყო აქ. მართალია ცოტა ხნის წინ მე 20 საუკუნის 80-იან წლებში, 84-85-ში სასაფოთ დაშალეს ეს რომ დელთავური არ შესულიყო. თუ რატო გავგებარეთ სულიად? ნუ დანაშაულია. ჩვენ ვისაუბრეთ და არის მზაობა, ნუ ჯერ სიტყვის დონეზე ამ რეზიდენციის აღდგენის. ისტორიული რეზიდენციის აღდგენის, იმიტომ ის ნახაზები იმ შენობის არის დღეს შემორჩენილი, არსებობს და ჩვენ იმ სააგენტოს ხელმძღვანელობას ჰქონდა საუბარი. ნუ სიტყვი და საქმეზე შორია ხოლმე, მაგრამ ჩვენ ვესაძლო და დავაჩქაროთ ეს. ეს მამა გიორგის, ჩვენც უნდა ჩაერთო მაგ საქმეში. ყველანი ჩავერთო და მოვითხოვოთ რომ ეს აქვე ბაგრატის ეზოში ქვემოთ იყო რეზიდენცია. ის ისტორიული სახე აღვადგინოთ იმ რეზიდენციას. ეს იქნება ჩვენი ვთქვათ მადლიერება მეოფის რომისადმი. მისი სული ხარობს რომ ბაგრატი აღდგა. მას უნდა და სული ჰქონდა, მაგრამ დაითვალეს სახსრები საკმაოდ დიდი იყო და ნუ ახლა ჩას ვერ გაიღეს ეს სახსრები. და ის წარუჩით რა დონეზე მოხდებოდა აღდგენა. კიდე კარგი რომ მაშინ არ აღდგენეს, იმიტომ რომ ესეთი პროფესიონალ მიდგომა და ცოდნა ქართული არქიტექტურის აუცილებელი იყო. მე ნახე ესეთი მესხეთში ადგილის რაიონში არის ჭულევის მონასტერი ტაძარი და იმის რესტავრაციას სწორედ აი მე-19 საუკუნეში იზრუნა ერთ-ერთმა რუსმა, ну, эти хелонцодны იყო, მაგრამ დაზიანდა. ისე არ აღდგა როგორც უნდა, როგორც იყო ისტორიულად. Ну, არცოდნის გამო, გამოსელვის გამო. და აი, ჩვენ ხედავთ, რომ ну, ჩვენ იმასაც ვფიქრობთ, რომ კიდე სხვა რაღაცას გავაკეთოთ, მაგრამ მე თან შეგადლებინოს მეუფე გაბრიელის მეოხებით ლოცვით, მე თან შეგადლებინოს, რომ კიდე ცირედი ჩვენი ხრიდან წილი შევიტანოთ რემონტ გამშენებაში. ენდა ყველ დაგლოცოთ და დღეს თქვენ მოისმეთ ეს сахарება იქ ბრმის განკურნების. მარტი მეორსი ითხოვდა თისაგან უფლისგან რომ აღედგინა მისი შეხედელობა. მას ხმაური მოესმა, ქუჩაში ხალხი მოდის და რა ხდება ორასთან დაკავშირებით მოდის და აი იესო ნაზარეველი მოდისო და მან შეღაღადა. შემიწყალე მეო, იესო ძეო დავითისო. ხო, ხალხი რომ მიყვებოდა, აჩუმებდა, გაჩერდი, ნუ უყვირი ხარო და უფრო ხმამაღლა აყვირდა კიდე. და მაშინ მას ხორმა თქვა რომ დაუძახეთ რა უნდა ჩემთან. ჩემო რა უნდა? დაუცა, ვიდა უფალმა ეკითხა რა გნებოს? თუ გაგიკეთო შენ და აღმიდგინეო მხედველობა და უფალმა საერთოდ შენ გეყოსო, თუ ჯერ არო შემიძლია ეს მარტივად. უბრალოდ ყველაფერს მარტივად შესაძლებელია. ეს ჩვენ ვართულებთ ხოლმე. და რატო დაუბრუნდი ახლა სასწაულს? და ყველა მოისმინეთ არაერთხის. იგი ის ძველი აღთის ეკლესიის წიაღში იყო და ბრმა იყო. გაიგონა რომ მოვიდა ხსნელი და მივიდა მასთან. მასაჩუმებდნენ. ისინი დარჩი ბრმა დაბში. ну шейсо хснелс мошут ქვეყანაზე. აი ეს მდგომარეობა იყო იმ ფარისევლებთან წიგნობრების
რომნაც არ მიიღეს ხსნელი და ხებსაც ხელს უშლიდნენ, არ მიიღოთ. Და მათი სიბრმავე შეგნებული იყო და ამისი უნებლიე. Და აი მითხოვა და უფალ მაღუდგინა. Მან შეისწა უფალი. ანუ მოვიდა ჟამი ახალი ახალი ეკლესიისა. რომ ჩვენ მეტად შევისოთ უფალი შემოქმედი ცისა და ქვეყანისა, მისი სიყვარული, მისი წყალობა, მისი ძალა და მადლი. Და ამიტომ ჩვენ უფრო მეტად პასუხისგებლები ვართ ღვთის წინაშე. თუ კი ნათელი ქრისტესი ვიხილეთ ჩვენ, მაშინ ჩვენ ხონდა გავნაცვლეთ. ეს ნათელი ჩვენში ხონდა შემოვიდეს, დამკვიდრდეს და ჩვენც უფრო ასეთ იყოთ მსგავსებულნი უფალს. Да, историт მეუფე გაბრიელი იყო ის, ვინც ეს ნათელი უხვად მიიღო და გასცემდა ამ ნათელს კიდე სხვებს. ისი მეუხეთ ქრისტემ მეთოდ არ ხონდა სული ჩვენი.